როდოს ზევარ და ნახეთ რა ხმაა ტყეში. რა უცნობია რა. დილი 9 საათია. ჩებში სასიამოვნოდ დავიკარგე. ანუ იყავ ისეთ ადგილებში, სადაც ნამდვილად ვერ მოხვდებოდი მიზანდასახულად. ეხლა გამოვიკული ექსა და მოვედი ზღვასთან, ეხლა გავარკვე საით უნდა დავიდე. მაგრამ ჯერ არ დავგემთ და დავიკარგე, იმიტომ რომ კაცობრი დამინგრია ეს კოლოსი და კოლოსი ძირკვევდი ხოლმე გზას და არ ვიკარგებოდი არასოდეს. და ხა დამინგრიეს და რითი ამ ორიენტაცია. როგორც ვანახეთ. ბრწყვიალა. უი, არც კი ჩანს ჩემი გემი. ძალიან შორს ყოფილვარ ცენტრიდან. გემი არის შორს. კაი, წავედი.
Սրա բավիղին է, այ։ Ավստրալիուրի օն կացամիտ խան, մարա դատքոն ու տխույլ է, մարա լամասի է։ Ia ეძებს კაფეს, რომელშიც იყო 2 წლის წინ. Და იმედი აქვს, რომ იპოვოს აი ამ პატარა ქუჩებში, ხო ხედავთ როგორ ქუჩებია? და კაფე, აჰა, გერიქით არის. ჯიუტად განაგზობს ძებნას. არ აღიარებს რიპორტს. იმიტომ დარფინა განგოლამა. გაიქცა უკვე. თელი როდოსი ფეხით მოერბინა იმ რესტორნის ჯებნაში და რა იყო განსაკუთრებული იმ რესტორანში თავიდან ასე ამიხსნა რომ იადონიზისო შესასვლელშიო დიდიო 9 მეტრიანია ფიქრე რომ ახლა ჩერნობილში მოყოლელი იადონი იქნება ის გაგო 9 მეტრიანი ბოლოს გაერკვა რომ კაკადუსის იქ აი ხა ეს კაკადუს ვაჩვენე მე ვიპოვე ეს კაკადუ ეს ძახის ეს ის არ არისო და ჯიუტატეთეთეთე ნახევარ მეტრიანი ატოს ხა სიშბილით არა ვიპოვე შენ ჩემზე ნუ დარდოს მე არ წუხდები მან ვიყავით რომეო რესტორანი რომეო Thank you. Thank you. No, Georgia. From Georgia. Georgia. Yes. Kia ipo ve. Sorry, ak chem geografia gamoiqlies ukro. Es ori tsentralno. Aha, ipo la kia tavisi. Es ari Yadoni. Aha. Es ari Yadoni, Gias. როგორ ახლა რამდენი ხანი არ ვინახი ოჯახში? ექიმი კაცი ამას ეძახის იატონს. აი ეხა ოქრა. გია ყვითელი იყო სერანირენიო, რომ არა ბევრი კიტრი ჭამა. გაიზარდა ეხა. ბევრი კიტრი ჭამა, ბევრი კიტრი. იყო ძალიან პატარა, აი ესე მომდენა იყო და ეხა გაიზარდა. შენ არ მაჩვენე დღეს დილით რომ ნახე. მე ვიღე გურულის მე ორ წელიწადში დიდი გაიზდებოდა და იმიტომ Это горуля перести. Ими запарили чити на гэро. It's supercalifragilisticexpialidocious. Even though the sound of it is something quite atrocious. If you say it loud enough you'll always sound precocious. Supercalifragilisticexpialidocious.
Because I was afraid to speak when I was just a lad. My father gave me nails a tweak and told me I was bad. But then one day I learned a word to save me ache and nose. The biggest word you ever heard, and this is how it goes. Oh, supercalifragilisticexpialidocious. Even though the sound of it is something quite atrocious, if you say it loud enough, you'll always sound precocious. Supercalifragilisticexpialidocious. We traveled